თავზე ერთ თამაშს ვახო, ეს არის გადაწელილი სახეები. ხო, ეგეთი თამაშია. ანუ ცნობილი ადამიანების ფოტოები იქნება, ოღონდ დამუშავებული, რომელსაც უნდა მივხვდეთ, რომ გამოვიცნოთ ვინ არის. ძალიან მარტივია. და დასწრებაზეა, ორ გუნდად ვართ გაყოფილი, მე და ნიკო. ღილაკები გვაქვს. და შენ და ილო. სიხარტე ხელებშიც, ხის სიხარტე ანუ თუ თავშიც. მივხვდები სულ ვაჭერ. ხო, სულ მივხვდები აჭერ. ვინ არის უბრალოდ? დავიწყოთ მაშინ. ოპა. ოპა. მე პერანგით მინდა ვიცნო. პერანგი აცვია ხოლმე ვიყო რომელიღაცა პოლიტიკოსი სულ ეს ესეთი. აი, ცოტა არა, მელოდი. ძალიან გადაღუნულია ეს. ცოტა ნები არა აქვს, აი აქ რა. ჩემსავით. ნები არა აქვს. მოიცა რაღაცა აკაკი ბაქრაძის ტანზე დგას თითქოს. მიშა არ არის ეს ალბათ. მიშას ვიფიქრე, მაგრამ გუბაზი? არა, გუბაზისთვის ძალიან გამხდარია. არ ვიცი. გუბაზისთვის გამხდარია. შეიძლება, კი, მაგრამ ჩვენ რო გვესმის ვიპარავთ თქვენ იმეებს. აა, შეიძლება იდეებს. გუბაზიც იყოს. არა, არა, გუბაზი. გუბაზია, არა, გუბაზია. გუბაზის ტანზე ხარ, სხვა ესეთი გაბარიტების ადამიანი, ესეთი კი, მაგრამ აი ამ ხმით რო ხმით არ მეგულება. ვახო, ამ პირით რო ეთქვა თუ გუბაზია ის. კეკ რა კეკ რა კეკ. რამ დაგაკომპლექსათ, რამ დაგაკომპლექსათ. გო მაგრამ გეკ რა მე გუბაზ სანიკიძე მგონი. მოდი ჩვენ დავაწყოთ. მათი პასუხი გინდა? ამას აბაში დაგვავისმენო დასწრებაზე. იქნება. თუ თქვენ ამბობთ თქვენს პასუხს ჩვენ მოვიპარეთ ნამდვილად. სტუმარს ეკუთვნის კი, აი აშკარად, აი თუ გინდათ გადავახვიოთ, ნაღდად მოვიპარეთ. აა გუბაზი. აა გუბაზი, გუბაზ სანიკიძე, აი ეს მადლობა კოლეგა. მადლობა. თქვენ გილოცავთ. ვახო მაშინვე გამოიცნო. ყოჩა. ანუ დაგვითმეს ქულა რა. არა, არა, მართლა თქვენგან გავიგეთ. არა, ვინ არ თქვენ არ დავაჭირეთ. ნამუსი ეყოთ. აი ნამუსი გვეყო ეხა მართლა ისეთი მადლობა ამისთვის, ესეც იშვიათობაა. მაგრამ შემდეგს აღარ იმას ვიზამთ. კი, ცალს. აბა, შემდეგი, შემდეგი. ვახჩევ. რა თქმა უნდა. აუ ბიჭო! არა მოიცა, არა ერთჯერ ამ შოუში ნახსენები. დეშეკაც რო გაწელილი ქონდეს. ის ძმაა მე მგონი. კი, რა მე მგონი დეშეკას ოსტატია. არა, ალეკო დაახლოებით ესეთ ჩანს ხოლმე იმიდან თვალიდან რო იხედები სახის ეგ არის ხო თქვენი ვერსიაც? კი, ჩვენი ვერსიაც არა, ჩვენი ვერსია ეს შენი ვერსიაცაა. კარგი, გავხსნათ აბა ფოტო. აჰა, ეგ არის. ეგ არის. ჩვენი კოალიცია იმარჯვებს. უცებ შემდეგი ფოტოც. შემდეგი. როგორი დაფიქრებული. ნახოთ ვინ არის. ო, რანაირად. მე მგონია რომ გიორგი მარგულაშვილი. არ გვაქვს ვერსია, აი ნაღდად არ ვიცი. ტუჩები ეგეთი და თვალები არავის არ ექნება სხვას. ბიჭო რა? რა არის? აა, ჩვენ ეს უნდა გამოგვეცნო ვინაა ნამდვილი ტიპია? ესეთი ცხვირი და თვალები სხვას არავის არ ექნება. არა, გეუბნები. მარგველაშვილის გარდაო, ბიჭო. ხო. ბიჭო, წარმოიდგინე სახი არის აი ესე შეტანილი ვიღაცა. ხო, არა, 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 იგულისხმება. შეტანილი აქვს. არა, ნახე, იგულისხმება რომ ეს რო გაანორმალურო, აი ეგეთი. ჩანს რომ რა არის? არა, ჩანს რომ სწორედ გიორგი მარგველაშვილის ცხვირი არის რაღაც. აი თქვით ეგ რაღაცნაირად. ბარემ ანთებული გაქვთ თან, მიდი. არ არის ბიჭო. ასახელებ. გავხსნათ ფოტო. არა, უბრალოდ ერთ-ერთი ვერ დავდებ თავს, რომ გიორგი მარგველაშვილის წარბები შუაში გაყოფილი აქვს. აა, ვიღენი დიაგო. ვაიმე! არა, შანსი არ არის ეგ გამო. აუ ეს როგორ უნდა უნდა გამოგვეცნო. ეს არ გამოვა ძმაო. არა, არა, არა. კარგი. შევარბილოთ ცოტა. პარტიის თავმჯდომარეს ვერ იცნობ, ესე იგი არ ვარგა ეს გამოცანა რა. შანსი არ არის. გა შემდეგი. არ იცვლება ეს. შემდეგი. აი, კომპიუტერმა იჟილკა. ეს ვიცი. დინა ჩემი. არა. გახარია. გახარია მგონი. არა, ჩვენ არ აგინთიათ არ და არა, ერთი წამი, ჩვენ მე რა გითხარი, უფროსები რო ლაპარაკობენ, ლაპარაკობენ. εν აი იქ მე მგონია რომ მდინარაზე რატომ მგონია? დაუკვირდით თუ შეიძლება მის თმებს. მაგრამ ყურს რო დაუკვირდე? ყურს რო დაუკვირდე, მაგრამ ყური ხო დაეფექტებულია, ამიტომ მოდი ორივე ალბათობა დავუშვათ. კი ბატონო. გიორგი გახარიას ცალსახად გავს, რო შეხედავ ეგრევე მივხვდები. არა, ცხვირი მაგრამ არის შანსი, რომ დინარაძეს. იყოს დინარაძეს, იმიტომ რომ ნახე, აი ესეთი ძალიან აი ეს როგორ გითხრა? აუ ძალიან მოიკითხა არა, არა, მდინარაძე. ილო გვეხმარება, არა, არა, მაგრამ ეგეთი თმის ვარცხნილობა, რა ცოტა წვეტიანი, არავის არა აქვს და შესაბამისად ეგ მაეჭვებს მე. მაგრამ უფრო გახარია. არა, ილო გახარია. გვეხმარება ეხლა ჩვენ რო აი ამ ნაწილში გახარია გავს თმებით მდინარაძეს გავს. გახარია. გახარია, კაი. გახარია. რა თქმა უნდა გახარია. გახსნათ გახარია. ხო, აბა რა, არა, არა, მე თმებმა ცოტა დავაღუნე. არა. შემდეგი. გავიგე, გავიგე. გავიგე, გავიგე. ეს ვინ არის? რა მოსაწყენია ეს ცხოვრება. კახა კალაძე? კახა კალაძე! კალაძე! რა? ო რა ვანიკო რაღაცა ქენი. რაღაცა ქენი, რაღაცა ბევრი ცოტა 6-0 საქართველო. ბოქსია? არ ვიცი რა ხდება. აბა შემდეგი. აბა მეშვიდე რაუნდი. არის ვინ არის? აჰა. მაინც და გასტარიც ისწრაფე. მოკლედ უკვე ოთხივე ვიცებ რატო გამოვიცანით რა, იმიტომ რომ რაც არ უნდა სახე როგორც არ უნდა აზილო, თმის ფორმა არ იცვლება რა. ბაზარი არ არის ეგ. აი სახე რაც არ უნდა უქნა, თმებს ვერ გატანენ ბოლომდე. არ იცვლება. ანუ იმხელა რომ ვერ დაეფექტდა, გაიგე ფიზიკურად. გავხსნათ ფოტო. გავხსნათ ფოტო. სხვა რო გაიჩიტოს. აგე. აი. შემდეგი. დამხელა სიამაყე იგრძნობა ამ მზერაში. კაი, შემდეგი. მე მგონია რომ არის ბატონი ღარიბაშვილი. ღარიბაშვილი არის მიშას ნიკაპით? ნუ, იცი რა არის? რაღაცა საქართველოში ორი ძირითადი პარტიაა, ნიკა. ნახე როგორ რაღაცა, მე მგონია რომ ეს არის ღარიბაშვილი, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ადგილი მგონია რომ არის, მე მგონი რაღაც პრეზიდენტ ან პარლამენტი თუ ისე რომ მთავრობის კანცელარია. უფრო. მთავრობის კანცელარია და ეს გახლავთ ირაკლი ღარიბაშვილი. არა აქვს ნახე შეცვლილი. ნახე ხო, აი ნახე ტუჩის ბოლო, აი ეს აი აქ არის მთელი დეფორმაცია და ტუჩები სუფთა ღარიბაშვილის. ხო და აი ეს მარტო ამ ტუჩებს შეუძლია თქვან სიტყვა ყოჩაღ ესე, ყოჩაღ. როგორ? ყოჩაღ. ხო და შესაბამისად ეს ტუჩები თუ არ გაქვს მაგ სიტყვას ვერ იტყვი. ეგ არის. ჩვენ ერთ აზრზე ვართ. ყოჩაღ ილო მაგარი კაცი ხარ რომ გამოიცანი. აი ეგ მაგარ კაცი რომ მობს ეგ არის მაგარი კაცი ხარ რომ გამოიცანი ილო რა. აი ეგ. შემდეგი. აუ. აა თავად არის, თავად არის. შეხედეთ გვერდებზე აქეთ ერთი გირჩი, იქით მეორე გირჩი. თავად არის რა. აუ, სად ხარ? გამოვიცანი, ეს ქულა ხო მაინც გამოვიცანი. აი იცი ძალიან საინტერესო ადგილას არის და სად ხარ იქ? ხო არ გახსოვს? არა. არ მახსოვს. არა, მაგრამ ძალიან ისეთია, ცოტა ძველებურ ბამბანერკას გავს, მაგრამ არა უშავს. კაი, შემდეგი. შემდეგი. კიდევ გვაქვს. აა. ეს ვინ არის? აი, აი. ნიკა მელია. ო, ეხა რამდენი თავგადაპარსული ვიცი პოლიტიკაში. მელია. ერთი ქულა გვაქვს. შენ და ნიკა მელია. ერთი მელია გახსენი, აბა რა. ერთი ქულა. ერთი ქულა. მოკლედ, ამით და ამით ეს თამაში დასრულდა. თუმცა ჩვენ კიდევ გვაქვს თამაში. მე არ მინდა იმის თქმა, საერთოდ რა ანგარიშით წავაგეთ. ამიტომ პირდაპირ მოდი არ რა როგორ არ ვიცი, ამიტომ არ რა ანგარიშით თამაშზე გადავდი, არც ვიცი, არც დამithვლია რაღაც რაღაც ერთი, ბევრით ერთი ისტორია დაიმახსოვრებს. ნელა ერთი.